ერთი ორად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ჩვენ ორშაბათსაც კი ვსაუბრობდით იმ თემაზე, როგორც სოფლიო აღნიშნავს საგზაო უსაფრთხოების დღეებს, იმიტომ რომ უამრავი შემთხვევა ამ მთელი მსოფლიოს მასშტაბით მილიონობით ადამიანი შავდება და 1 მილიონი ადამიანი ყოველ წელს საგზაო შემთხვევების დროს იღუპება, როცა კატასტროფები ხდება მთელ მსოფლიოში. ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობები მიმდინარეობს საქართველოშიც და ახლა უნდა ვისაუბროთ კახეთის რეგიონზე, რადგან კახეთის რეგიონში შეიცვალა და ძალიან მეტვერი რეგულაციები დამტკიცდა და ამ რეგულაციებზე და იმ კამერებზე, რომელსაც ესე უფრთხიან ხოლმე მსხოლები და ელოდებიან, რომ ხან შეანელონ და ხან გააგზელონ, მოკლედ რა რადიუსია და როგორ უნდა დავიცვათ უსაფრთხოება, ამ ყველაფრის შესახებ ახლა ჩვენი სტუმარი მოგვიყვება. მე მინდა სტუმარ სტუდიაში ვთხოვო, უსაფრთხოების მართვის ცენტრი ასთორმეტის დირექტორი გიორგი არსოშვილი შემოგვერდება ახლა. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას და სწორედ გუშინ გახლდით კახეთში გადაღებაზე, წნორში და იქიდან რომ მომდიოდი. ეძებდი მერე კამერა? ეძებდი კი და მძღოლი ელოდებოდა რომ ნეტაო, ეხლა აქ რო არის კამერა, რამდენი ხანი უნდა დავემორჩილო იმას, რომ მერე აღარ დაგაქვს. აი გავცეთ პასუხი ყველა იმ შეკითხვას. მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის, მივესალმები ტელემაყურებელს. რაც შეეხება კახეთის რეგიონს, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ საგზაო უსაფრთხოების განმტკიცება შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ მიმდინარეობს ასევე პარალელურად 17-დან 23 მაისის ჩათვლით გაეროს კვირეული არის საგზაო უსაფრთხოების პრობლემა და ზოგადად საკითხი არის ძალიან აქტუალური. მსოფლიო ავტოინდუსტრიის განვითარება, რა თქმა უნდა, უფრო და უფრო აქტუალურს ხდის საგზაო უსაფრთხოების განმტკიცებას. Да, ამ ხრივ მნიშვნელოვანი არის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობს ამ საკითხის რეგულაციის თვალსაზრისით და აქტიურად მიმდინარეობს ქვეყნის მასშტაბით ვიდეოკამერების მონტაჟი. რაც შეეხება უშუალოდ კახეთის რეგიონს, დღეიდან ამოქმედდა კახეთის რეგიონში დამატებით 6 ახალი საშუალო სიჩქარის კონტროლის სექცია. Კერძოდ თელავის, ასევე ყვარელის და გურჯაანის მუნიციპალიტეტში. Მინდა აღვნიშნო, რომ საშუალო სიჩქარის კონტროლის სექცია დიახ, აი არაერთხელ ამიღნიშნავს და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ადრე იყო პრაქტიკა, რომ მძღოლები ანელებდნენ ვიდეოკამერის დანახვისთანავე კაცდებოდნენ თუ არა და სიჩქარეს და შემდგომ აგრძელებდნენ ჩვეულ სტილში გადაადგილებას. რა თქმა უნდა, ეს არის უბრალოდ თავის მოტყუება. ჩვენ თუ კი ვართ შედეგზე ორიენტირებულები და თუ კი გვსურს მაქსიმალურად უსაფრთხო გარემო შევქმნათ, მუდმივად მძღოლი უნდა იყოს მობილიზებული, რომ არ გადააჭარბოს სიჩქარეს. სწორედ აქედან გამომდინარე, საქართველოში აქტიურად დაინერგა ჭკვიანი კამერების პროექტი და ერთ-ერთი საუკეთესო ინსტრუმენტი ამ ხრივ, საგზაო უსაფრთხოების განმტკიცების ხრივ, არის საშუალო სიჩქარის კონტროლის სექცია. რაც გულისხმობს, რომ საშუალო სიჩქარის კონტროლი არა მხოლოდ კონკრეტული ვიდეოკამერის დაფარვის არეალში ხდება, არამედ ერთი ვიდეოკამერიდან მეორე ვიდეოკამერა შორის არსებულ საავტომობილო გზის მონაკვეთზე. ანუ სულ მოიცავს ამ მონაკვეთს. რა თქმა უნდა, ანუ საშუალო სიჩქარის გამოთვლა ხდება კონკრეტულ საავტომობილო გზის მონაკვეთზე. თუ გაცდი და მე აიწყვიტე, ასე ვთქვა, დაუჩქარე, ამასაც ხედავ და აღნიშნავს. რა თქმა უნდა, ფიქსირდება სიჩქარის გადაჭარბება და მძღოლი ჯარიმდება, მაგრამ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის არავითარ შემთხვევაში არ არის თვითმიზანი მძღოლის დაჯარიმება. ჩვენთვის მთავარი მიზანი არის უსაფრთხო გარემოს შექმნა გზებზე. აქედან გამომდინარე, ყველა მძღოლ ყველა პასუხისმგებლობა ყველა მძღოლის, რომელიც დღეს მართავს მანქანას. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმები. ყველა მძღოლი ფიქრობ, რომ მაქსიმალურად უნდა იყოს მობილიზებული, რომ არა მხოლოდ ვიდეოკამერის არეალში, არამედ სხვა მონაკვეთებზეც მაქსიმალურად დავიცვათ ჩვენ საგზაო მოძრაობის წესები, რომ თავიდან ავირიდოთ შემდგომი გართულება. ანუ მაყურებელი ხედავს მონაცემებს, საქართველოს მასშტაბით 5290 ვიდეოკამერა სულ ხომ, ნომრის ამომცნობი და ასევე ზოგადი ხედვის. აქაც რომ განუმარტოთ, ესე იგი ერთი ნაწილია, რომელიც ხედავს მანქანის ნომერს და მეორე ზოგადი ხედვის. აი ზოგადი ხედვის რას ნიშნავს?
მოგახსენებთ საქართველოს მასშტაბით დღესდგომარეობით როგორც თქვენ აღნიშნეთ 5290 ვიდეოკამერა ფუნქციონირებს. სხვათაშორის უნდა აღინიშნოს რომ წელს მიმდინარე წელს 504 დაემატა. 504 ვიდეოკამერა დაემატა. აქტიურად ვიმუშავეთ ჩვენ 21 წლის პირველ 4 თვეში, ხო ასე? კი ბატონო, 504 ვიდეოკამერა გვაქვს დამატებული. რაც შეეხება ახლა განსხვავებას განსხვავება არის არსებითი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უმეტესწილად ჩვენ ვიყენებთ ჭკვიან ვიდეოკამერებს საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის იდენტიფიკაციისათვის, მაგრამ არის ლოკაციები, სადაც რამოდენიმე ტიპის დარღვევა გვაქვს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჭკვიანი ვიდეოკამერების სისტემა გვაძლევს ჩვენ შეტყობინებას, რომ ამ კონკრეტულ ლოკაციაზე ერთდროულად ხდება რამოდენიმე დარღვევის დაფიქსირება. ერთი და იგივე მძღოლის მიერ. ამიტომ ამ შემთხვევაში უკვე ერევა საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის ვიდეო სამეთვალყურეო სამართველო მისი ადამიანური რესურსებით, რათა მოახდინოს კონკრეტული დიფერენციაცია, თუ რომელი ადმინისტრაციული სამართალდარღვევა უნდა იყოს დაფიქსირებული ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ანუ ასე რომ ვთქვათ, არამხოლოდ ჭკვიანი ვიდეოკამერებით ვახდენთ ჩვენ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის იდენტიფიკაციას, ასევე რა თქმა უნდა ზოგადი ხედვის ვიდეოკამერებით. და ჯამურად, როგორც აღვნიშნეთ, უკვე 5290 ვიდეოკამერა ფუნქციონირებს საქართველოს მასშტაბით და ჩვენ გვაქვს კონკრეტულად გაწერილი გეგმა, რომ წლის ბოლომდე კიდევ უფრო მეტი ვიდეოკამერა დამონტაჟდეს საქართველოს მასშტაბით, რომ მაქსიმალურად უსაფრთხო გარემო შევქმნათ საავტომობილო გზებზე. საინტერესო, თქვენ ალბათ მონიტორინგს აწარმოებთ, ხო? აი ამ ვიდეოკამერების დამატება, როგორც წესი, ალბათ გააჩნია ალბათ, ხო, რაოდენობას, მაგრამ აი საშუალოდ რამდენად ამცირებს ხოლმე, რა პროცენტით ამცირებს ხოლმე ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობას და უშუალოდ აისახება თუ არა ხოლმე ეს სტატისტიკაზე? დიახ, ნამდვილად ძალიან დადებითი ეფექტი აქვს ამ საშუალებების გამოყენებას. ერთი მარტივი მიზეზი შემიძლია გითხრათ, რომ ის ლოკაციები, სადაც უამრავი დარღვევა ჰქონდა, ძალიან მალე, დაახლოებით ერთი თვის თავზე, მას მე რაც დამონტაჟდა ჭკვიანი ვიდეო სამეთვალყურეო სისტემები, საკმაოდ დადებითი შედეგი მოქვცა და საგრძნობლად არის შემცირებული როგორც ავტოსაგზაო შემთხვევები, ასევე სხვა ტიპის დარღვევები. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენი გეგმის მიხედვით მომავალშიც ძალიან აქტიურად გავაგრძელებთ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, არა მარტო დედაქალაქში და რეგიონებში ვიდეოკამერების მონტაჟს, რომ ყველა მცხოვს კონდეს უსაფრთხო გადაადგილების შესაძლებლობა. ესე საინტერესოა, ყველაზე ხშირი დარღვევა რა არის ხოლმე? ეს არის სიჩქარის გადაჭარბება, არ ვიცი, ნასომდგომარეობაში ავტომობილის მართვა, სხვა რაიმე წესების დარღვევა, ალბათ რომელიღაც ყველაზე ხშირად მეორდება. მოგახსენებთ, ამ ხრივ გადაჭარბება ალბათ. ამ ხრივ, რა თქმა უნდა, პირველი სამი უმთავრესი მიზეზი, რომ ვთქვათ, აი ყველაზე ხშირი დარღვევის, ეს არის სიჩქარის გადაჭარბება. მაგრამ მას მერე, რაც ქვეყნის მასშტაბით ამოქმედა ჭკვიანი ვიდეოკამერების სისტემა, რომელიც საშუალო სიჩქარის კონტროლს ახორციელებს, ეს გარემოება გადავიდა შემდეგ ადგილზე და ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი დარღვევების ეს არის არასწორი მანევრირება და მონიშნების არ დამორჩილება, რაც იწვევს ავტოსაგზაო შემთხვევებს. აქედან გამომდინარე, სამი მთავარი მიზეზი ავტოსაგზაო შემთხვევების, ეს არის არასწორი მანევრირება, საგზაო მონიშნების არ დამორჩილება და რა თქმა უნდა სიჩქარის გადაჭარბება. და შემდეგი ერთი ალბათ ამჯობებს უკეთესი შედეგისათვის, რომ ძღოლებმა როიციან, რომ იქ კამერა, იქ კარგად იქცევია და რო არ ეცოდინებათ და ბუჩქებში ჩამალავთ კამერებს, იქ მერე ყველა სხვათაშორის გაგიკვირდებათ, მაგრამ აი ჩამალულია უკვე პანდემიის პერიოდშიც ქონია ზარები, როცა მოქალაქეები რეკავენ და გვეკითხებიან სად არაყენია კამერები, იმიტომ რომ შეზღუდვის გარეშე გადაადგილდნენ და ეს არის ნამდვილად არასწორი მიდგომა. ყველა მერთად უნდა ვიზრუნოთ სამოქალაქო პასუხის ყველას ინტერესია ეს. ყველას ინტერესია და მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით, შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელით მოუწოდო ყველა მძღოლს, რომ მაქსიმალურად ზედმიწევნით დაუცვათ საგზაო მოძრაობის წესები. კი ბატონო, დიდი მადლობა, წარმატებებს.